არსებულ ეპიდვითარებას სახელმწიფო რწმუნებული იმერეთში ზვიად შალამბერიძე აფასებს მისი თქმით ვირუსის გაზრდილი მაჩვენებლის ფონზე. სიტუაცია მართვადია და ამ ეტაპზე კონტროლს ექვემდებარება. ზვიად შალამბერიძე იმერეთში შესაძლო საველე ჰოსპიტალის განთავსებასთან დაკავშირებით აღნიშნავს, რომ ჯერ ამის საჭიროება არ დგას, თუმცა მზაობა არსებობს. მისივე თქმით, კოვიდის მართვის პროცესში ყველა უწყება აქტიურადაა ჩართული. ამიტომ ყველა მოქალაქეს მოუწოდებს, რომ აღნიშნულ ბრძოლაში ხელი შეუწყონ. ეპიდვითარება, რა თქმა უნდა, არის ძალიან რთული იმერეთშიც, ისევე როგორც მთელ საქართველოში. თავისთავად ჩვენ ყველა ძალები ვცდილობთ, რომ ვაკონტროლოთ და ჯერჯერობით ვაკონტროლებთ კიდეც და არა გვაქვს იმის აუცილებლობა, რომ საველე ჰოსპიტალი მოვაწყოთ იმერეთში, თუმცა მზაობა ამის გვაქვს, რომ როგორც კი ამის საჭიროება დადგება, ჩვენ უკვე გარკვეული სამუშაოები გაწეული გვაქვს ამიმართულებით, რომ მაშინვე გავაკეთოთ და ჩვენს მოქალაქეებს არ შეექმნას არანაირი პრობლემა.